Prau record si sa autora upleba bis licenzia skridulovs. Dres sakartvelos sa autora upleba ta asociaciasa da Brau record choli sa licenzio shetakhmeba gaphrmda. Licenzis saputzvelze Brau record si smir gamoshvebuli produktsia sa autoro licenzit ikneba datsuli. Qoveli CD da DVD-s gamotsemisas sa autoro honorari ikneba gadaghtili, romotsats asociatsiis meshveobit autorebi miigeben. Me maq 3 diski gamovida, magram ar mizrunia am amaze art viqavi albat ise datsuli. Როგორც ვთქვათ, ახლა ვიქნებიდა. დაცულობის შეგრძნება ეკა მამალაძეს მას შემდეგ გაუჩნდა, რაც შეიტყო, რომ მისთვის ალბომების გაყიდვიდან შემოსული თანხის გადაცემაზე ავტორთა საზოგადოებასთან ერთად ბრავო რეკორდსი იზრუნებს. მომღერალი სიახლეს მიესალმება და ფიქრობს, რომ ხმისჩამწერი სტუდიის გადაწყვეტილება კონკურენციას გასრდის და მალე სულ უფრო მეტი კომპანია ეცდება მომღერლებს მსგავსი პირობები შესთავაზოს. ყოველთვის იყო ბრძოლა. Irato da iset maibze bazrobasn dakavshirit me vitsi rom magram ragatsa ariqo shedegi da me dges zalen mikhare ro shedga es khelshekruleba ავტორთა უფლებების დასაცავად საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციასა და ბრავო რეკორდ შორის სალიცენზიო შეთანხმება გაფორმდა. კონტრაქტის მიხედვით სტუდიის მიერ გამოშვებულ პროდუქციას საავტორო ლიცენზია დაიცავს. ასევე ყოველი CD-ს და DVD-ს გამოცემისას საავტორო ჰონორარი იქნება გადახდილი, რომელსაც ასოციაციის მეშვეობით ავტორები მიიღებენ. საძალე მნიშვნელოვანი ფაქტი, რომელიც აქამდე სამწუხაროდ არ ხდებოდა და დღეს შემდეგ ეს ასე დარეგულირდება. გარდა ამისა, ეს მნიშვნელოვანია მეორე კუთხითაც. რეკორდში გამოშვებული პროდუქცია იქნება აბსოლუტურად ლიცენზირებული, მასზე საავტორო უფლებები იქნება დაცული. ეს არის ჩვენი მხრიდან გამოხატული ნება, მზადყოფნა, ვალდებულება გნებავთ, რომ ჩვენი მხრიდან ნებისმიერ პროდუქციაზე, რომელიც იქნება გამოშვებული, თქვათ, იქნება ეს CD, ალბომი, სინგლი, DVD, კონცერტი, თუ თქვათ ნებისმიერ სხვა პროდუქტი, შესაბამისი მოსაკრებელი იქნება გადახდილი. დღეს გაფორმებული სალიცენზიო შეთანხმებით მომღერლებთან ერთად ჰონორარს გადაუხდიან კომპოზიტორებსა და ტექსტის ავტორებსაც. თუმცა ჯანელიძე ამ გადაწყვეტილებას მიესალმება და მსგავსი პრაქტიკის დანერგვა სხვა ხმისჩამწერ სტუდიებსაც ურჩევს. მე მგონი ძალიან კარგია, ძალიან დროულია და ადრეც უნდა ყოფილიყო ასე, იმიტომ რომ ყველა კომპოზიტორიც, ლექსის ავტორიც, არანჟირების ავტორიც არის შემოქმედი და იმათ ხო უნდათ არსებობა ასე ცოტა მიწიერენაზე რო ვთქვა. და ამიტომ ყველამ რაღაცა თავისი უნდა მიიღოს. ამ ეტაპზე ბრავო რეკორდსი ერთადერთი ხმისჩამწერი სტუდიაა, რომელმაც საავტორო უფლებათა ასოციაციასთან თანამშრომლობის სურვილი გამოთქვა. დღეს გიგა ყობალაძე იმედოვნებდა, რომ უახლოეს მომავალში მათთან უფრო მეტი კომპანია ითანამშრომლებს.